Partia neutraluri საქართველოს თავმჯდომარე დღეს გურჯაანის მოსახლეობას შეხვდა. Ვალერი კვარაცხელიამ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობის აღდგენის აუცილებლობაზე ისაუბრა. Პარტია ახალი ხელისუფლების მიერ წარმართული პროცესებით კმაყოფილია, თუმცა აღნიშნავს, რომ რუსეთთან მიმართებაში ქმედითი ნაბიჯები არ გადადგმულა. Ვალერი კვარაცხელიას მიაჩნია, რომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა რუსეთის ინტერესების გათვალისწინებითაა შესაძლებელი. Რაფერი საქართველოში არ მოწესრიგდება. განსაკუთრებით ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხში, ვიდრე რუსეთთან ურთიერთობები არ მოწესრიგდება. Რუსეთთან ურთიერთობის მოწესრიგების ერთი ფორმულა, ერთადერთი ფორმულა გახლავთ ის, რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ რუსეთის ინტერესების გათვალისწინება. Რუსეთის ინტერესების გათვალისწინების ბაზაზე არის შესაძლებელი რუსეთის მხრიდან საქართველოს ინტერესების გათვალისწინება. Საქართველოსი და რუსეთის ინტერესები იკვეთებიან ერთად. Პირველ რიგში ეს არის ეკონომიკური ინტერესები, რომელმაც უნდა წამოსწიოს საქართველოს სოფლის მეურნეობა, სახალხო მეურნეობა საერთოდ, როგორც სოფლის მეურნეობა, ასევე მრეწველობა და მრეწველობის ყველა დარგები. Და თუ ჩვენ გვინდა წინ წასვლა, თუ გვინდა რომ ნამდვილად დამოუკიდებელი ერი ვიყოთ, რუსეთის გარეშე ჩვენ ამ მდგომარეობიდან ვერ გამოვალთ.